2019 წელს აჭარაში 8 ახალი სკოლა აშენდება, მათ შორის 2 ხულოში, 3 ხელვაჩაურში, თითო ქედაცა და შუახევში. დაგეგმილია ასევე ბათუმის 23 საჯარო სკოლის მშენებლობაც. აჭარის განათლების სამინისტროს 2019 წლის ბიუჯეტის თანახმად კი 12 საგანმანათლებლო დაწესებულება გარემონტდება. მათ შორის ყველაზე მეტი 7 სკოლა ქობულეთში მდებარეობს. სამუშაოების შესასრულებლად სამინისტროს ჯამში 7.467.340 ლარი აქვს გათვალისწინებული. მშენებლობა მომდევნო წელს დაიწყება და 2021 წელს დასრულდება.